ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. შატილში მიმდინარე წლის ზაფხულში ჩამოშლილი მე-6 კოშკის სრულ რეაბილიტაცია საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო მომდევნო წელს დაასრულებს. ცხვარიჭამიაში გადაღებული ვიდეო და ტრიო მანდილის მორიგი ნაბიჯი წარმატების გზაზე. რუსი რეპერის საქმიანი შემოთავაზება ქართულ შემსრულებელს ნარატივით. ბრიტანეთის მთავრობა აპირებს გენდერულ დისკრიმინაციის დონის შემცირებას ისეთ საკითხებში, როგორიცაა კაცებისა და ქალების ხელფასებს შორის განსხვავება და ქალების თანამდებობაზე დაწინაურების პრობლემა. მორიგი აქტიური დღე, ნარატივი და სიახლეები დახუნძლული ხუთშაბათი, ამასობაში ბილბორდმა წლის ქალი დაასახელა. ამ წოდებას გამოცემა ყოველწლიურად გასცემს ჯილდოს ლაურეატი მომღერალი და მსახიობი სელენა გომესი გახდება. პრემიის გადაცემის ცერემონია 30 ნოემბერს ლოს-ანჯელესში ყოველწლიურ გალა ვახშამზე გაიმართება. სელენა არამხოლოდ მუსიკალური ჩარტების სათავეში, არამედ ის მუდმივად ეხმარება ახალგაზრდა ქალებს. ჰქონდეთ რწმენა, იყვნენ ძლიერები და არ დაკარგონ თავისი ნამდვილი სახე. ჩვენ გვიხარია, რომ გვაქვს შესაძლებლობა მას წლის ქალი ვუწოდოთ, თქვა ბილბორდის მედია ჯგუფის ხელმძღვანელმა ჯონა მატომ. სელენა გომესი მუსიკალურ საქმიანობას 2002 წლის შემდეგ ეწევა, სოლო კარიერა კი 2012 წელს დაიწყო. მას გამოშვებული აქვს ალბომები Stars Dance და Revival, გოგონა აქტიურად არის ჩართული ქველმოქმედებაში, რაც მნიშვნელოვანი ხაზია და 2015 წელს ის გაეროს ბავშვთა ფონდის ყველაზე ახალგაზრდა წევრად აირჩიეს. გასულ წელს კი ბილბორდის ჯილდო მადონამ მიიღო, უფრო ადრე ლეიდი გაგამ, ტეილორ სვიფტმა, პინკმა, კეთი პერიმ, ფერჯიმ და ბიონსემ. ნახოთ გადაცემის ანონსი და მიმდინარე მოვლენებით გავხსნათ გადაცემა. მორიგი ნარატივი და აქტუალური თემების მიმოხილვა გადაცემის ფარგლებში. სტუმრების ბლოგში თათია მელაშვილი, აუტიზმის კვლევისა და ხელშეწყობის ფონდის თანადამფუძნებელი, ნანო ურიადმყოფელი, ბრენდის ლანანო დამფუძნებელი და ნანა კუჩულორია, ადამიანური რესურსების ხელმძღვანელი. ეს ქალების ნარატივია. ვანცელ ახიძესთან ერთად. ავსტრიელმა გრაფიკულმა დიზაინერმა სტეფან ზაგმაისტერმა საკუთარ ინსტაგრამზე მეტროს კოპირაითერის ელენე შენგელიას გადაღებული ფოტო განათავსა. პროექტისთვის The Beauty დიზაინერი სთხოვდა ადამიანებს, რომ მისთვის გაეგზავნათ ფოტო თავისივე აღწერით, რომელიც მათში ყველაზე ლამაზის ასოციაციას იწვევდა. პირობის ნაწილი ისიც იყო, რომ არ უნდა მიეწოდებინათ ბუნების, ცხოველებისა თუ ლამაზი ადამიანების სურათები. სტეფან ზაგმაისტერის ბოლო ინიციატივა The Beauty Project მიზნად ისახავს საერთაშორისო ხელოვანების გაერთიანებას სილამაზის აღსანიშნავ გლობალურ გამოფენაში. ჟურნალმა OK საზოგადოებას ახალი რედაქტორი ნინო ჯიბლაძე წარუდგინა. პრეზენტაცია ტრადიციულად თვის პირველ რიცხვში შედგა. ახალი ნომრის ყდაზე ნანი ბრეგვაძე დაიბეჭდა. ჟურნალი OK შოუ ბიზნესის შესახებ წერს და ის მსოფლიოს 20-მდე ქვეყანაში გამოიცემა და 50 მილიონამდე მკითხველი ყავს. თავში მიჭირავს პირველი ნომერი, რომელიც ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო ინფორმაცია შეიცავს. მე მინდა რომ ყველა ის ნომერი, რომელიც ჩემი რედაქტორობის დროს გამოვა, იყოს განსაკუთრებულად საინტერესო შინაარსი. და რა თქმა უნდა, ყდა იყოს შთამბეჭდავი. მე ვფიქრობ, რომ პირველ ნომერში ნაწილობრივ ეს შევძელით, მინდა რომ შემდგომი ნომრები იყოს ამაზე უკეთესი და უკეთესი. დღევანდელი საღამო OK-ის გუნდმა მოამზადა და დაორგანიზირა და არის ძალიან კარგი საღამო, ძალიან ბევრი ხალხი გვესტუმრა. მე ვფიქრობ, ტელეკომპანია პირველისთვის ლოგიკური იქნება იმ სიმბოლიკაზე საუბარი, რაზეც ვისაუბრე. ჟურნალი OK ყოველთვის პირველ რიცხვში გამოდის ტრადიციულად და ეს არის მოწოდებული ჟურნალი იმისათვის, რომ იყოს პირველი. შესაბამისად, ჩვენი მთავარი რედაქტორიც უნდა იყოს ისეთი ადამიანი, ისეთი პროფესიონალი, რომელიც ასევე არის პირველი თავის საქმეში და თავის კარიერაში და გვიხარია ყველას, რომ ესეთი ადამიანი, ესეთი მთავარი რედაქტორი, როგორც არის ნინჩა ჯიბლაძე, ეყოლება ჟურნალ OK-ს, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი მკითხველი, მრავალრიცხოვანი მკითხველი კიდევ უფრო დახვეწილ, კიდევ უფრო სრულყოფილ, კიდევ უფრო საინტერესო პროდუქტს მიიღებს ჟურნალ OK-ის სახით.
წარმატებები ნინჩო ჯიბლაძეს აუცილებლად მოვიკითხავთ მის წარმატებულ გზას სვლას სწორედ ამ კარიერულ მისწრაფებაში და გადავინაცვლოთ მორიგ საინტერესო ინფორმაციაზე. შატლში მიმდინარე წლის ზაფხულში ჩამოშლილი მე-6 კოშკის სრულ რეაბილიტაციას საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო მომდევნო წელს დაასრულებს, როგორც უკვე აღვნიშნეთ. სააგენტოს მიერ დაფინანსებული აღდგენითი სამუშაოების პირველი ეტაპის ფარგლებში დაზიანებული კოშკი მთლიანად გაიწმინდა. ნაშალი ქვისა და ჩახერგილობისგან რესტავრატორების მიერ დაიშალა კოშკის დაზიანებული კედელი, ჩამოყრილი ქვები კი გადაირჩა და დასაწყობდა. გაწმენდილ სამუშაო ადგილზე მოეწყო სახურავის დროებით დამჭერი ხის სივრცული ასევე ძალოვანი ხარაჩო, რომელიც კოშკის სახურავს და მის შენარჩუნებულ კედლის წყობას ზამთრის განმავლობაში კონსტრუქციული რეგრესისგან დაიცავს და ნადენი წყლისგან დაზიანებული საძირკვლის გრუნტიც დამუშავდა ამასობაში, სადაც მანოლითური რკინა ბეტონის საძირკველი მოეწყო. ფიზიკური სამუშაოებს გრინველის მიერ განხორციელდა და ახორციელებს კიდევ. ჩამოშლილი კედლის აღდგენის სამუშაოებს კონტრაქტორი ფირმის სპეციალისტები მომდევნო გაზაფხულიდან განაგრძობენ და კოშკის დაზიანებული ფასადი კვლავ ავთენტური ფიქალის ქვის მშრალი წყობით აღდგება. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მონიტორინგის სამსახურის სპეციალისტების დასკვნის თანახმად, შატლში მე-6 კოშკის ჩამოშლის მიზეზი მეზობლად მდებარე კოშკის სახურავის სადინარი მილი გახდა, რომლიდან ნადენი ნალექი მე-6 კოშკის საძირკველზე იყო მიმართული. და უკვე დაანონსებული ინფორმაცია, რუსეთში მოღვაწე ცნობილი რეპერი თიმათი საკუთარი ინსტაგრამ გვერდზე ტრიო მანდილის სიმღერის ვიდეოს აქვეყნებს და წერს, როგორც კი კონცერტს დავასრულებ, ჩემთან სტუდიაში დაგელოდებით, ერთად ჩავწეროთ. ტრიოს პროდიუსერის როტისლავ მასლოვიჩის განცხადებით, რეპერთან მოლაპარაკება ნამდვილად მიმდინარეობს, თუმცა კონკრეტულად რა და როდის იქნება, ეს ჯერ არ გარკვეულა. მანდილი ცნობილი სოფელ ცხვარიჭამიაში გადაღებული ვიდეოს წყალობით გახდა, რომელშიც ისინი ქართულ ხალხურ მოტივებზე შექმნილ სიმღერას აპარეკას ასრულებენ. აღნიშნულმა ვიდეომ ინტერნეტში 5 მილიონზე მეტი ნახვა მოაგროვა. თიმათის მიერ გამოქვეყნებულ ვიდეოში გოგონები სიმღერას ერთი ნახვით ასრულებენ. მაშა ასეთი იყო მიმდინარე მოვლენები საქართველოში, მორიგი ისტორია და სტუმარი საინტერესო ნარატივით სულ რამდენიმე წამში დაგველოდით. ჟიზელ ბუნთენი ორი შვილის დედა და სპორტსმენი ტომ ბრედის მეუღლე, მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელია და პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე სექსუალურ ქალად დასახელებული. ბრაზილიელი ჟიზელ ბუნთენი მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი სუპერმოდელია. ის ერთადერთი მოდელია, ვისი ქონებაც $1 მილიარდ აღწევს. ჟიზელი ქალის თეთრეული საკუთარ კომპანიას ჟიზელ ბუნთენ ბრაზილიან ინტიმეიტს ხელმძღვანელობს. კომპანიის ნაწარმი დიდი პოპულარობით სარგებლობს პორტუგალიაში, ლათინურ ამერიკაში, ისრაელსა და იაპონიაში. ჟიზელი გაიზარდა სამხრეთ ბრაზილიის პატარა სოფელ ჰორიზონტინაში. მას ყავს 5 და მისი კარიერა კი დაიწყო 14 წლის ასაკში. უკვე რამდენიმე წელიწადში ის ხდება დოლჩე გაბანას პარფიუმის სახე. გამოცემა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელების რეიტინგის თანახმად, ბრაზილიელი სუპერმოდელი ჟიზელ ბუნთენი ზედიზედ მესამე წელია ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი მოდელია. Forbes-ის ცნობით გასული 1 წლის განმავლობაში ბრაზილიელმა მოდელმა $30.5 მილიონი გამოიმუშავა. მისი შემოსავლები სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს, მათ შორის თანამშრომლობას შანელთან, კაროლინა ჰერერასთან და პანტენთან. 2016 წლის ბოლო მონაცემებით სუპერმოდელ ჟიზელის შემოსავალმა $50 მილიონ გადააჯარდა. ფედერიკა მოგერინი 44 წლის იტალიელი პოლიტიკოსი, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელია საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროში. მოგერინის პოლიტიკური კარიერა 1996 წელს დაიწყო, როდესაც ახალგაზრდულ მემარცხენე ორგანიზაციას სინისტრა ჯოვანილეს შეუერთდა. 2001 წელს მემარცხენე დემოკრატების ნაციონალურ საბჭოში შევიდა. მოგვიანებით კი მათ პოლიტიკურ კომიტეტშიც გაწევრიანდა. 2003 წელს მან შინაგანი კავშირების განყოფილებაში დაიწყო მუშაობა, სადაც კოორდინატორი გახდა და ერაყისა და ავღანეთის პრობლემებზე მუშაობდა. 2014 წლის 10 თებერვალს მოგერინი ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის შემადგენლობაში კიევში ჩავიდა, რათა პრეზიდენტ იანუკოვიჩსა და ოპოზიციას შორის არსებული ღია კონფლიქტი დაერეგულირებინა. მოგერინი აქტიურად მუშაობდა ყირიმის კონფლიქტთან დაკავშირებით და რუსეთსა და უკრაინას შორის აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებდა. მან შექმნა რამდენიმე გეგმა კრიზისიდან თავის დასაღწევად. მოგერინი აქტიურად მუშაობს ახლო აღმოსავლეთში არსებულ პრობლემებზე. 2014 წლის თებერვალს ფედერიკა რენცის მთავრობის საგარეო საქმეთა მინისტრად დაინიშნა. ამავე წლის 31 ოქტომბერს ევროკავშირში მაღალი პოსტის დაკავების გამო რენცის ახალი საგარეო საქმეთა მინისტრი პაოლო ჯენტილონი გახდა. ფედერიკა მოგერინის ყავს მეუღლე და 2 შვილი.
ვერთიანდებით კეთილი და მნიშვნელოვანი საქმისთვის აქცია აუტიზმის ეროვნული ცენტრის მშენებლობისთვის აუტიზმის კვლევისა და ხელშეწყობის ფონდი 2015 წლიდან დღემდე აქტიურ ნაყოფიერ ნაბიჯებშია და უკვე იდეის შემუშავებაში აუტიზმის ეროვნული ცენტრის მშენებლობის ფარგლებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია აუტიზმის კვლევისა და ხელშეწყობის ფონდის თანადამფუძნებელი თათია მელაშვილი ნარატივით ხუთშაბათის გადაცემაში. მოგესალმებით თათია. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ, როგორც უკვე აღნიშნე, აუტიზმის ეროვნული ცენტრის მშენებლობის იდეა ჯერ კიდევ როგორც ვიცი 2015 წელს დაიბადა. ცოტა უფრო ადრე. კიდევ უფრო ადრე და აუტიზმის მქონე ბავშვების მშობლებს გაუჩნდათ ეს იდეა, როგორც ვიცი. დღეს რა შედეგებზე გავედით, უკვე შეგვიძლია კონკრეტულ ნაბიჯებზე საუბარი ამ მიმართულებით. მე თვითონ გახლავართ აუტიზმის მქონე ბავშვის მშობელი და პირველი ცენტრი, რომელიც დაფუძნდა ეს ჩვენი ფონდის დამფუძნებელი სოფო კერესელიძის ინიციატივით, ეს მოხდა 2010 წელს. ეს იყო პირველი ბავშვთა აუტიზმის ცენტრი საერთოდ საქართველოში, მანამდე სამწუხაროდ არაფერი არ არსებობდა. ტიპიური ამერიკული ტიპის მოდელის კლინიკა, ეხლა უკვე ილიანის საუნივერსიტეტო კლინიკა ქვია ამ ჩვენ ცენტრს და ძალიან ბევრი მსგავსი ცენტრი გაჩნდა. სამწუხაროდ ნაკადს მომთხოვნელების მაინც ვერ აუდის ეს ცენტრები, იმდენად დიდი არის ნაკადი, მაგრამ ეს ყველაფერი არის 15 წლამდე, 16 წლამდე უკაცრავად. 16 წლიდან უკვე კვლავ არაფერი არ არის და ამიტომ იმაზე ფიქრობ, ჩვენი შულები უკვე 13-14 წლისების არიან, ანუ პირველი თაობა ვართ, ასე ვთქვათ. და რა იქნება შემდეგ? საქმეს ეჭიდება და რა იქნება შემდეგ, თავარი სადარდებელი მშობლების ძირითადად არის ხოლმე ეს. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა მეორე ცენტრი უკვე 15 წლის ზემოთ მქონე აუტიზმის მქონე ადამიანებისთვის, რომელიც არ იქნებოდა მხოლოდ რაღაცა სასწავლო მიმართულებით თუნდაც, ეს ძალიან დიდი კომპლექსი არის. და მინდა ვახსენოთ თბილისის მერე, რომელმაც ძალიან დაგვეხმარა ქონების მართვის სამსახურმა და გადმოგვცა სარგებლობაში 2 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ქალაქ თბილისში, სადაც უნდა აშენდეს ეს ცენტრი. და თავარი აზრი ამ ცენტრის არის ის, რომ ისინი ისწავლენ როგორც აკადემიურ უნარებს და იმ განსაკუთრებულ უნარებს განავითარებენ, რომელიც ბევრ მათგანს აქვს უნიკალური და ჩვეულებრივი ადამიანისგან განსხვავებული ხშირ შემთხვევაში. ასევე კრიტიკული პერიოდების დროს რაღაც ქცევის პრობლემები როცა იწყება, ამ შემთხვევაში სპეციალისტების დახმარებით 24 საათიან მონიტორინგის ქვეშ იქნებიან, თქვა გარკვეული პერიოდი. თავარი კომპონენტი ერთ-ერთი ჩემი აზრით არის სოციალური საწარმოები, რომელიც ამ ტერიტორიაზე ექნება. ისინი ისწავლიან სამუშაო უნარ-ჩვევებს, რომელსაც მომავალში ან თვითონ სხვაგან გამოიყენებენ და სხვაგან იმუშავებენ ცენტრის გარეთ, ასე ვთქვათ, ვინც ამას ვერ შეძლებს, იმუშავებს ცენტრში, ანუ ამ ადამიანებს უკვე ზრდასრულ ასაკში ექნებათ მიზანი ცხოვრებისეული სრულფასოვანი ცხოვრება. კომპანია ჩართული სწორედ დასაქმების კუთხით და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი და პროდუქტიული მიმართულება ჩაინიშნება ამ კუთხით. თუ კი საჯარო პოლიტიკის კვლევისა და ტრენინგების ცენტრის პოლიტიკის ანგარის ჩავხედავთ, გაბატონო თათია, რომელიც აუტიზმის სპექტრის საშლილობას, ინდივიდთა ჯანდაცვისა და საგანმანათლებლო სერვისების კვლევას ეხება, მაშინ უნდა ითქვას, რომ აუტიზმთან დაკავშირებული საკითხების თქვენ დამეთანხმებით და კარგად ხართ სწორედ ამ მიმართულებით ინფორმირებული, ამიტომ მინდა რომ ამ თემას შევეხოთ. მოგვარების მზაობა და რესურსი საკმაოდ მწირია ხელისუფლების მხრიდან. რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება მეტი ჩართულობისთვის და მეტი განვითარებისთვის სწორედ ამ მიმართულებით? იცით რა სამწუხაროდ გამოვიდეს, რომ ერთადერთი სახელმწიფო ორგანო ყოველ შემთხვევაში მე რაც შეხება მქონია ამ თემებთან, რომელსაც აინტერესებდა საერთოდ აუტიზმი, ბავშვები აუტიზმით და რა იმის ტიპის დახმარება, ეს არის ქალაქ თბილისის მერია. მე სხვა უწყებიდან, რომელიც წესით უნდა იყოს პირველ რიგში დაინტერესებული, ეს არის განათლების სამინისტრო. კი ბატონო. ეს ინტერესი არათუ არ დამინახავს. პირიქით 3 წელია მშობლები ვთხოვთ სამინისტროს და არა მარტო მშობლების სპეციალისტების რეკომენდაციაც არის, რომ სპეცპედაგოგების სტატუსი შეიცვალოს, მათ სამწუხაროდ ტექნიკური პერსონალის სტატუსი აქვს, როცა ამ ადამიანებს აქვს პედაგოგის განათლება და დამატებით კიდევ ფსიქოლოგის და ყველაზე რთულ კონტინგენტთან უწევთ მუშაობა, მაგრამ არა აქვთ ჩვეულებრივი პედაგოგის უფლებები, ასე ვთქვათ, იგივე შვებულების პერიოდი, ტრენინგების გავლის საშუალება და ასე შემდეგ, რომ ხელფასის როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ეს არის ფინანსების სიმწირე. თუმცა მე ვფიქრობ, იმდენად მნიშვნელოვანი არის ამ ბავშვების ინტეგრაცია ჩვეულებრივ საზოგადოებაში, იმდენად კარგად იღებენ საჯარო სკოლის მოსწავლეები, თავიანთი თანატოლები ამ ბავშვებს და იმდენად თბილი ურთიერთობები აქვთ. პირველ რიგში თვითონ იმ სხვა ბავშვებისთვის არის ეს მნიშვნელოვანი მერწმუნად, არა მარტო იმიტომ, რომ სწავლობენ სიკეთეს და გულისხმერებას, არამედ ბავშვებიდან ხვდებიან, რომ
არაფერი არ ხდება ცხოვრებაში ისეთი რასთვისაც შესაძლებელი ადამიანი ჩავარდეს დეპრესიაში ან კონდეს ტრაგედია. პატარობიდან ვეცოდებ რომ შეიძლება ყველა ერთნაირი არ იყოს, შეიძლება ვიღაცას რაღაც არ შეძლოს, მაგრამ ამისგან არ შექმნის ტრაგედია. რა თქმა უნდა, ყველა მიმართულებას თავისი ნიში აქვს ათვისებული, ეს მსოფლიოში სწორედ ამიტომ მსოფლიოში პირიქით სხვა ბავშვებისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის ხოლმე და მშობლებისთვის, რომ მათ კლასში იყოს ინკლუზიური საჭიროების მქონე მოზარდი და მე ვფიქრობ, რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია, რომ განათლების საქმის ამით რომ არათუ რესურსი უნდა გამოძებნოს, პირიქით ძალიან დიდი თანხები უნდა დაუთმოს ამას. საერთოდ ბავშვების განვითარების და არა მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების. ცხადია, დღესდღეობით შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო ახორციელებს ორი მიმართულების სახელმწიფო პროგრამას, თათია, ვიცით, რომელიც ფარავს აუტიზმის მქონე პირებისთვის განკუთვნილ სერვისებს, თუმცა არის თუ არა ეს საკმარისი თქვენი გადმოსახედიდან? იცით რა, მას შემდეგ რაც პირველი ცენტრი გაჩნდა, ანუ უკვე დათვლადი გახდა, მე შეიქმნა ხო რამოდენიმე 6 ცენტრია თუ არ მეშლება ხა თბილისში ბავშვთა აუტიზმის. უკვე დათვლადი გახდა ბავშვების რაოდენობა, ანუ სახელმწიფო შეძლო რომ დაიანგარიშებინა ბიუჯეტი, ქალაქ თბილისის მერია კიდევ ერთხელ მაშინდელი პრემიერის ინიციატივით დაიწყო ეს აქცია და უკვე მე ქალაქ თბილისის მერია ჩაერთო ამ პროცესში და ვაუჩერული ტიპის დაფინანსება განისაზღვრა თითო ბავშვზე თვეში 400 ლარის ოდენობით და მერწმუნეთ ეს ძალიან დიდი დახმარება იყო მშობლებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მათგანს საერთოდ არანაირი შემოსავალი არ აქვს და რთული ასატანია მშობლებისთვის, როცა იცი რომ გადაუდებლად ჭირდება შენ შვილს თერაპია, რომელიც ძვირადღირებულია და მარტო იმიტომ რომ არ გაქვს შემოსავალი. თბილისზე ვრცელდება თათია, ეს ვრცელდება თბილისზე და სხვა მუნიციპალიტეტებზე ნაკლებად, თუმცა სხვა ქალაქებში ჩვენი დახმარებით და თვითონაც პრობლემა იაქტიურეს, გაიხსნა რაღაც გარკვეული ცენტრები და იქაც მათ რეკომენდაციას ვაკეთებ, რომ ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან ითანამშრომლონ ამ საკითხზე, მაგრამ ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ ეს იმდენად გლობალური რაოდენობაზე მივა ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიური შეხება გვაქვს და წარმოუდგენელი სისწრაფით მატულობს სამწუხაროდ რიცხვი, არა მარტო საქართველოში, მთლიან მსოფლიოში. ამერიკული კვლევებით მაგალითად ვარაუდობენ, რომ თუ პროგრესი ასეთი ტემპით გაგრძელდა 2025 წლისთვის შეიძლება ყოველ მეორე ახალშობილს აუტისტური სპექტრი დაუდგინდეს. ქართული სტატისტიკაც არსებობს? სამწუხაროდ არსებობს, იმიტომ რომ ამას დიდი თანხები ჭირდება ამ კვლევებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის არა მუნიციპალური ბიუჯეტის საკითხები, ეს არის სახელმწიფო ცენტრალური ბიუჯეტის საკითხები და ვფიქრობ, რომ ჯანდაცვის სამინისტრო, ისევე როგორც მაგალითად სკოლებში არის ვაუჩერული დაფინანსება მთელი ქვეყნის მასშტაბით და აფინანსებს განათლების სამინისტრო და მნიშვნელობა არ აქვს ეს ბავშვი ერთი ქალაქიდან მეორეში გადავა თუ არა, მას მიყვება თავისი ვაუჩერი და ამიტომ შეზღუდული არ არის ოჯახი თავიანთ ცხოვრების წესის შეცვლაში, თუნდაც ასევე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ჯანდაცვის სამინისტროში უნდა გამოიყოს ეს ბიუჯეტი და არა მხოლოდ მუნიციპალურში, რომ გაწოდეს ერთ ერთი მუნიციპალიტეტი, ვფიქრობ, ვერ გაწოდება აი ამ თანხებს, რაც საჭირო იქნება, არის უკვე საჭირო და უახლოეს პერიოდში კიდევ უფრო მეტი. თუმცა კიდევ უფრო აქტიური ნაბიჯები უნდა გადაიდგას, მეტი ყურადღება დაეთმოს და მეტი კამპანია და ჩართულობა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართულება, რომელსაც არაერთგის შევხები ვართ და კიდევ შევეხებით ცხადია ქალების ნარატივის არიალში. დაუბრუნდეთ აუტიზმის ეროვნული ცენტრის მშენებლობას, რა ნაბიჯები გადაიდგა უკვე და რა იქნება სამომავლოდ თქვენი წარმოდგენით დაახლოებით 1 წელიწადში. დრო ცოტაა. ნაბიჯები გადაიდგა უკვე დიდი იმ მხრივ რომ იწა უკვე გვაქვს და ჩვენ უკვე პროექტირების ეტაპზე ვართ. ძალიან დიდი პროექტია და შრომატევადი და ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა არქიტექტორების ჯგუფი მუშაობს. ძალიან დიდი ენთუზიაზმით ამაზე, მაგრამ თუმცა ეს არის სამუშაო და საჭიროებს ანაზღაურებას და ამიტომ ჩვენ წინა წლებში ჩატარებული საქველმოქმედო კონცერტებით მოგროვილი თანხით, აი ახლა ამ აქციით მიაქვარდა ეს სტიკერი, აი ესე გამოიყურება, რომელიც სტიკერი მინდა რომ ოპერატორს კარგად ვაჩვენოთ, ასეთი სტიკერი დაამშვენებს თითოეულის და მხოლოდ ტელეფონს არამედ ძალიან ნებისმიერად შეგვიძლია მოვიგოთ. 2 ლარი იყიდება კარფურის, გუდულის და სპარის სავაჭრო მაღაზიების, ქსელის მაღაზიებში და ძალიან დიდი მადლობა ამ კომპანიებს, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად და ენთუზიაზმით ჩაებდნენ ამ საქმეში. იყიდება სალაროებთან უნდა იყიდოთ, გამოიწვიოთ ერთმანეთი და ჩაერთოთ აქციაში თითოეული 2 ლარი. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ცენტრისთვის, იმიტომ რომ ეს ცენტრი ჩვენ მშობლებს ესეთი შავი უმორია, თქვათ, მაგრამ ვამბობთ ხოლმე რომ ჩვენი 7 სიკვდილის უფლებას ვაშენებთ. მანამდე ამის უფლებაც არ გვაქვს, იმიტომ რომ აუცილებელია რომ ამ ადამიანებს ჰქონდეთ მომავალი, ჰქონდეთ სრულფასოვანი ცხოვრების უფლება და ცხადია. და არ არსებობს არანაირი ბარიერი გადაულახავ. მშობელ ადამიანს შევხვდი ამ ბოლო პერიოდში აი ამ საქმიანობით, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება აუცილებლად ჩაერთვება ამაში. საზოგადოება დარწმუნებული ვარ, აუცილებლად ჩაერთვება აქტიურად, მათ შორის ჩვენ ნებისმიერი ჩვენთაგანი ძალიან დიდ მადლობას გიხდით სწორედ აი ამ მიმართულებისთვის, აქციისთვის, იმ კეთილი საქმისთვის, რომელსაც აკეთებ და რომლისთვისაც არ ზოგავთ თავს, შრომით და აქტიური ნაბიჯებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და ამ საინტერესო დიალოგისთვის, რომელმაც ნამდვილად პოზიტივით აგვავსო, არ არსებობს გადაულახავი ბარიერი და ჩვენ აუცილებლად ძალა
აუცილებლად ერთობაშია და აუცილებლად სწორედ ამ ერთობლივი ძალით გადავლახავთ ნებისმიერ ბარიერს. თათია მელაშვილი ძალიან საინტერესო სტუმარი გახდათ, ჩვენი სტუმარი, ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე ბრუნდებით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით, მორიგ აქტუალურ თემებზე სასაუბროთ, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის არეალში, მანამდე კი კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო ერთიანდებით კეთილი საქმის გარშემო. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით დიდი ბრიტანეთი კაცებისა და ქალების საშუალო ანაზღაურებას შორის განსხვავებას შეამცირებს. ბრიტანეთის მთავრობა აპირებს გენდერულ დისკრიმინაციის დონის შემცირებას ისეთ საკითხებში, როგორიცაა კაცებისა და ქალების ხელფასებს შორის განსხვავება და ქალების თანამდებობაზე დაწინაურების პრობლემა. აღნიშნულის შესახებ განცხადება ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ტერეზა მეიმ გააკეთა. როგორც ბრიტანეთის ეროვნული სტატისტიკის სამსახურის მონაცემებში წერია, განსხვავება კაცებისა და ქალების საშუალო ანაზღაურებას შორის 18.4%-ია. ამავე დროს მიმდინარე წელს სრულ განაკვეთზე მომუშავე ქალთა და მამაკაცთა ანაზღაურებას შორის განსხვავებამ 9.1% შეადგინა. ამ ეტაპზე ბრიტანული კომპანიები აქვეყნებენ მონაცემებს ხელფასის სხვაობის შესახებ. მთავრობამ ასევე დაავალდებულა ისეთი კომპანიები, სადაც დასაქმებულია 250-ზე მეტი ადამიანი, აუნაზღაუროს ხელფასის სხვაობა თანამშრომლებს. ასევე კომპანიებმა უნდა გამოაქვეყნონ მონაცემები გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე ქალთა რაოდენობის შესახებ. აღნიშნული მონაცემები დაახლოებით მომავალი წლის აპრილში იქნება ხელმისაწვდომი და ბუნებრივია ქალების ნარატივით გავეცნობით ნებისმიერ სიახლეს. სააგენტო როიტერი ახალ მონაცემებს აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც მსოფლიოს ქვეყნების თითქმის 1/13-ში სექსუალური შევიწროებისგან დაცვის სამართლებრივი მექანიზმები არ არსებობს. ამგვარად დაახლოებით 235 მილიონი ქალი სამუშაო ადგილზე შევიწროების ფაქტების წინაშე სრულიად დაუცველი რჩება. 193 ქვეყნის კანონმდებლობა სექსუალური შევიწროების კუთხით კალიფორნიის უნივერსიტეტთან არსებულმა მსოფლიო პოლიტიკის ანალიზის ცენტრმა შეისწავლა. კვლევის გამოქვეყნება კი დაემთხვა კამპანიას სოციალურ ქსელებში, სადაც მილიონობით ქალმა ხმამაღლა განაცხადა, რომ ისინიც გამხდარან სექსუალური შევიწროების მსხვერპლნი და ჩვენ არაერთ გზის დაგვითმია დრო და პერიოდი ამ კამპანიის განხილვისთვის. იმ 68 ქვეყანაში, სადაც სექსუალური შევიწროების შესახებ კანონი არ არსებობს, საქართველოцаа. საერთო ჯამში მილიონობით ქალი მუშაობს ისეთ ქვეყანაში, სადაც მათ მიმართ სექსუალურ შევიწროებას კანონი არ გრძალავს. კვლევის ავტორები ამბობენ, რომ პრობლემა რეალურად არსებობს, თუმცა მის აღმოსაფრთხოებად ყველა ძალისხმევა ფუჭი იქნება, თუ საკანონმდებლო ბაზა არ იარსებებს. შეგახსენებთ, რომ სექსუალური შევიწროების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივა საქართველოს პარლამენტში 2016 წლის ივნისში მეორე მოსმენის დროს ჩავარდა. ის თამარ კორძაიას და თამარ ხიდაშელის მიერ იყო ინიცირებული. გადავინახოთ პერუში. პერუს სილამაზის კონკურსში სილამაზის პარამეტრები შეიცვალა. კამპანია მითუს დიდი გამოხმაურება მოყვა, რაშიც პერუც ჩაერთო. სილამაზის კონკურსის მონაწილეების სხეულის ნაწილების გარშემოწერილობის ნაცვლად პუბლიკის წინაშე სექსუალური შევიწროების შესახებ ხმამაღლა ყვებოდნენ. მე ვარ ხუანა აკევედო, ჩემს ქალაქში ქალების 70%-ზე მეტი ქუჩაში სექსუალური შევიწროების მსხვერპლი ხდება. მე ვარ ბელგიკა გუერა, ჩინჩადან, ჩემს ქალაქში სტუდენტი ქალების 65% მშობლების მხრიდან ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლია. ამ სტატისტიკით წარსდგნენ სილამაზის კონკურსის მონაწილეები ჟიურისა და მაყურებლის წინაშე. კონკურსის ორგანიზატორის ჯესიკა ნიუტონის თქმით, ქალებს თუ ექნებათ სურვილი შეუძლიათ გარდა საცურაო კოსტიუმებისა, შიშვლებმაც გაიარონ სცენაზე. კონკურსის ეს სიახლე კამპანია მითუს ეხმაურება, რომელიც სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ ჰარვი ვაინშტაინის საქმის შემდეგ წამოიწყეს ჰოლივუდის ცნობილმა ვარსკვლავებმა და რომელზეც არაერთ გზის გვისაუბრია ქალების ნარატივის არეალში. ასევე ლონდონის პოლიციას ჰარვი ვაინშტაინის წინააღმდეგ დაწყებულ გამოძიებაზე ახალი დეტალები აქვს. ამ ეტაპზე პოლიცია ჰოლივუდის ყოფილი პროდიუსერის მხრიდან 7 ქალზე განხორციელებულ სექსუალური შევიწროების შესაძლო ფაქტებს იძიებს. სამართალდამცავების ინფორმაციით ისინი ვაინშტაინის მიერ ქალების მიმართ 1980-2015 წლებში ჩადენილ დანაშაულებრივ ქმედებებს იძიებენ. დიდი ბრიტანეთის პოლიციაში ვაინშტაინის მიმართ ბრალდებები 12-დან 28 ოქტომბრამდე 7 ქალმა შეიტანა. მათი თქმით, ისინი ვაინშტაინის მხრიდან ძალადობის მსხვერპლნი რამდენჯერმე გახდნენ. ყოფილი პროდიუსერის წინააღმდეგ გამოძიება ლოს-ანჯელესის პოლიციაშიც მიმდინარეობს. ჰარვი ვაინშტაინი 10 წლეულების განმავლობაში ჰოლივუდის გავლენიანი პროდიუსერი იყო, თუმცა მისი კარიერა იმ ქალებმა დაასრულეს, რომლებზეც ის წლების განმავლობაში ძალადობდა.
ემი კევინ სპეისის საპატიო ჯილდოს აღარ გადასცემს. ამერიკული სატელევიზიო პრემია ემი ევარდსმა ცოტა ხნის წინ ტვიტერზე ოფიციალური განცხადება გაავრცელა, რომ კევინ სპეისის ბოლოდროინდელი მოვლენების გამო კინოინდუსტრიაში შეტანილი შემოქმედებითი წვლილისთვის 2017 წლის საპატიო ემის აღარ გადასცემენ. გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც მსახიობმა და მუსიკოსმა ენტონი რაპმა კევინ სპეისის სექსუალურ შევიწროებაში დასდო ბრალი. მსახიობის თქმით, ეს შემთხვევა 1986 წელს მოხდა, როცა ის 14-ის, ხოლო კევინ სპეისი კი 26 წლის იყო. ბრალდების შემდეგ ოსკაროსანმა მსახიობმა თავის ტვიტერზე დაწერა, რომ ამ შემთხვევის შესახებ არაფერი ახსოვს, თუმცა ბოდიში მაინც მოიხადა. ამავე განცხადებაში სპეისმა coming out-ი გააკეთა და თქვა, რომ ჰომოსექსუალია. მანამდე ცნობილი გახდა, რომ Netflix-ის სერიალი House of Cards-ი დაიხურა, ბევრისთვის სამწუხარო ინფორმაცია დარწმუნებული ვარ. და უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ ქართულ რეალობაში დაბრუნებულებს ნარატივი სამოსის დიზაინზე, ასევე ადამიანების რესურსის მართვაზე ყველა საინტერესო და მნიშვნელოვანი მიმდინარე მოვლენა, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის არეალში ერთიანდება. Wall Street-ის ყველაზე გავლენიანი ქალი Google-ის თანამშრომელია. რუდ პორატი უდიდესი საძიებო კომპანიის ფინანსური დირექტორია, რომელიც იგივე თანამდებობაზე მანამდე საინვესტიციო ბანკ Morgan Stanley-ში მუშაობდა. კონკრეტულ ბანკში მან 28 წელი იმუშავა. Bloomberg-ი რუდ პორატს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონად ასახელებს Wall Street-ზე. რუდ პორატი დაბადებულია ებრაულ ოჯახში, მიღებული აქვს სტენფორდის ბაკალავრის ხარისხი საერთაშორისო ურთიერთობებში და ფლობს პენსილვანიის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხს. Google-ი დათანხმდა გადაიხადოს 70 მილიონი იმისთვის, რომ პორატს დაეტოვებინა Morgan Stanley და გადასულიყო Google-ის ფინანსური დირექტორის პოზიციაზე. როგორც კი რუთი დათანხმდა შემოთავაზებას, მან 5 მილიონი ამერიკული დოლარი ერთჯერადად მიიღო, პრემიის სახით და 25 მილიონი როგორც გრანტი მთელი წლის მანძილზე. პორატმა კომპენსაციის სახით სულ 40,3 მილიონი ამერიკული დოლარი მიიღო. გასულ წელს Google-მა რუდ პორატი დააწინაურა და დამატებით მიიღო 14 მილიონი ამერიკული დოლარი. ხელფასის სახით 717,211 და ფონდიდან 11,3 მილიონი. 2013 წელს რუდს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას მხრიდან ჰქონდა შემოთავაზება, როგორც მომავალი მდივნის მოადგილე. თუმცა Bloomberg-ისა და New York Times-ის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ პორატი დაუკავშირდა თეთრ სახლს და ოფიციალურად ითხოვა მისი სახელის მოხსნა განხილვის სიიდან. წარწერას თალდინ ჯორჯია და ქართველი დიზაინერების მიერ შექმნილი ბრენდი ლანანო სტილი, ტრენდი და სამუშაო გამოცდილება, რომელზეც თავად ლანანოს დამფუძნებელი საუბრებს. ნანო ურიათმყოფელი სტუმრად ნარატივის სტუდიაში. მოგესალმები ნანო. უბრალესი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესოა ვიცოდეთ რა არის ტრენდი უკვე მომავალი წლის, იმიტომ რომ წლევანდელი წელი მიწურულს არის. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ფერებიც, თუმცა მანამდე უნდა გავიგოთ რას ნიშნავს ბრენდი ლანანო და საიდან არის მისი პირველი პროფესიული ნაბიჯები, საიდან იწყება. მადლობა. როდის აღმოაჩინეთ საკუთარი ძალები დიზაინში და როგორც ვიცი დასთან ერთად ქმნით ამ ყველა სილამაზეს. კი, სრულად ესია, მართალი ბრძანდებით. პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და თქვენი გადაცემის საშუალებით ჩვენი პირველი საეთერო დებიუტი იქნება, ასე რომ გილოცავთ დებიუტს. გადაცემას ძალიან დიდი მადლობა და ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა სწორედ ნარატივით, როდესაც ხვდებით ტელეეკრანებიდან მივესალმებით მაყურებელს და ჩვენს მომხმარებელს. ასე რომ მადლობა თქვენ. რაც შეეხება ლანანოს. ლანანო არის ჩემი და ჩემი დის ლანას ერთობლივი ბრენდი. ხო, გადავწყვეტეთ ისე რომ რადგან მე მქვია ნანო მას კი ლანა, შევაერთეთ სახელები და გამოვიდა ლანანო. და უცხოეთის ბაზრისთვისაც ძალიან კარგი სახელი. ხო, ფიქრობ სწორედ გათვლაც სწორედ ეს იყო, რომ ორივე ბაზარს მოვერგოთ, ქართულს და ასევე უცხოურ დასავლურ ბაზარს. საიდან შეამჩნიეთ ნიჭი პირველ ეტაპზე? ეს პრინციპში უკავშირდება ბავშვობასაც, რადგან მე ვიყავი ამ ყველაფრით გატაცებული და როდესაც უკვე ჩვენ ოჯახის წევრებმა შეამჩნიეს, რომ შეიძლება რომ კარგ საქმეთ ქცეულიყო და ბიზნეს დაინტერესებაც ყოფილიყო, ამის შემდეგ დრო გავიდა. ოჯახმა მომგებიანობაზე იფიქრა უკვე? შესაბამისად კი, ყველამ ერთად რაღაც ერთობლივი გადაწყვეტილება ლანეს და ნანოს, რომ ჩვენ ამ ყველაფრისთვის შეგვეხედა ბიზნესის თვალით. ასეც მოვიქეცით, დავაარსეთ 1 წლის წინ. ძალიან ახლები ვართ. თუმცა დაარსების დღიდან ჩვენით დაინტერესდა ძალიან საინტერესო ერთი მეცენატი.
ჩვენი სპონსორია, რომელმაც გადაწყვიტა, რომ იმ სახელით და შემთხვევაში გვარისგან დასახელებას ხო, ეს შემთხვევა, როდესაც ის ანონიმურობას არჩევს. ამ შემთხვევაში ანონიმურობას არჩევს, შესაბამისად ჩვენც ვითვალისწინებთ მის სურვილს და ეთერით უბრალოდ მადლობა მინდა გადავუხადო მას, რადგან ეს განაპირობებს იმას, რომ ჩვენი პირველი შეკვეთა, რომელიც არ მოხდა ქართულ ბაზარსა და მოხდა საზღვარგარეთ, სწორედ მისთვის იყო განკუთვნილი და ამ დაინტერესების შემდეგ სწორედ წამოვიდა შემდეგი ნაბიჯები, რომ ჩვენ გავეცნოთ უკვე ქართულ მაყურებელსაც და ქართველ მომხმარებელს, რომელსაც აინტერესებს მოდა და სტილი. ანუ ეს არის საინტერესო, ძალიან დიდი კონკურენცია. ძალიან დიდი კონკურენცია, ძალიან ბევრი კარგი, ახალი და უკვე შემდგარი დიზაინერები ყავს და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, იმიტომ რომ მოდის კვირაულები მიდის საქართველოში, ნუ ერთი ეტაპი უკვე დასრულდა და დღეს იწყება Mercedes-Benz-ი და ჩვენი მიზანიც სწორედ ეს არის, რომ იმ ძალიან კარგ წარმატებულ დიზაინერებს, რომლებიც მოღვაწეობენ საქართველოში და სახელი გაითქვეს საზღვარგარეთ, შეუერთდეს ლანანოც და სწორედ ჩვენი გეგმაა, რომ მომდევნო წლიდან, მომდევნო სეზონზე ლანანო იქნება სწორედ ამ მოდის კვირაულების ერთ-ერთი მონაწილე და ეს არის ჩვენი გეგმა და მიზანი, რომ მოვემზადოთ ამისთვის და ამისთვის მზადებას ფაქტიურად დღეიდან უკვე ვიწყებთ, იმიტომ რომ ერთი კოლექციის ჩვენება, ფოტოგადაღება უკვე მოვაწყოთ და იწყება მომდევნო წლის 2018 წლის კოლექციის ჩვენება უკვე შემოდგომა ზამთრის, რადგან ჩვენმა გუნდმა უკვე იმუშავა იმაზე, რომ გაზაფხულის კოლექცია 2018 წლის უკვე გვაქვს. კი ბატონო, ფოტოების ხილვის საშუალება ჩვენს მაყურებელსაც აქვს, ძალიან საინტერესო ნამუშევრებია სხვათა შორის. მინდა მოვიწონო აქვე, სად იყიდება თქვენი სამოსი და რამდენად აქტიურია მომხმარებელი ამ სწორედ იმიტომ ვართ დღეს ეთერში და მადლობა კიდევ ერთხელ მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ქართულ მაყურებელსაც აძლევს საშუალებას ჩვენი გაცნობის. ჩვენ ამ ეტაპზე მხოლოდ მუშაობთ საზღვარგარეთ და გვინდა რომ შემოვიდეთ ქართულ ბაზარზე, რადგან ჩვენი ფესვები ქართულია საქართველოში. ორი მიმართულებით ვართ. ლანა მუშაობს რუსეთის ბაზარზე, მე მუშაობ საქართველოში თბილისის ბაზარზე და ამ ეტაპზე მხოლოდ პრივატ შეკვეთებით მოვდივართ. სხვა ქვეყნებში გადის თქვენი პრივატ შეკვეთებით, მხოლოდ ლანას აქვს კი კონტაქტები, არა, ეს არის კონტაქტები, რადგან ჩვენ ქსოვილების შემოტანაც გვიწევს, გააჩნია შეკვეთებს ასეთ დროს ინდივიდუალური შეკვეთების შემთხვევაში დამოკიდებულია რომელი ქვეყნიდან მოწოდებულ ქსოვილთან ნამუშევარი ჭირდება კონკრეტულ მომხმარებელს. რადგან ამ დროს კავშირი გვაქვს იტალიასთან, შესაბამისად გაყიდვების მხარეც უკვე ეხება იტალიას. ეს არის ერთი წლის შემდეგ ვფიქრობ, რომ კარგი საწყისი იმისთვის, რომ კიდევ უფრო კარგი გეგმები წინ გქონდეს და შედეგს მივახციოთ. მაღაზიაში უნდა გაერთიანდეს ეს არის ჩვეულებრივი ნამუშევრები, ეს ყველაფერი აუცილებლად და ზუსტად ეს არის თბილისში აუცილებლად შეიქმნება. სწორედ ინვესტორის ინიციატივაა, რომ რადგან შედეგი მოყვა იმ ყველაფერს, რომ გაერთიანდა ნიჭი, გაერთიანდა ხედვა, რომ დაემთხვა ერთმანეთს მოდის ტენდენციებზე მიმართულება, თვალთახედვა, ჩვენ გვინდა რომ ეს ყველაფერი უკვე თბილისში აისახოს მაღაზიაში და ესე წარუდგეთ მომხმარებლის წინაშე, რასაც აუცილებლად ვაპირებთ და არაერთხელ იქნებით ქალების ნარატივის სეზონის შემდეგ. არაერთხელ იმედი მაქვს, რომ ვიქნებით და აუცილებლად მაღაზიის გახსნაზე ჩვენთან იქნებით და გეპატიჟებით მომდევნო მოდის კვირაულზე, რომელზეც აუცილებლად გავა. ძალიან საინტერესო დებიუტი გქონდათ, მე ვფიქრობ, არაჩვეულებრივი რესპონდენტი ხართ, დებიუტისთვის ნამდვილად გაკურვებული დავრჩი. მადლობა იმ საქმიანობისთვის, რომელსაც საქართველოში აპირებთ და რეალიზება აუცილებლად საქართველოში უნდა მოხდეს იმ ნიჭის, რომელიც გვაქვს, ბუნებრივია და რა თქმა უნდა გავიდეთ საერთაშორისო ბაზარზეც. მადლობა მოგზაურობისთვის, საინტერესო დიალოგისთვის. ნანო ურიატყოფელი ბრენდის ლანანო დამფუძნებელი, ასე ვთქვათ, ორი არაჩვეულებრივი და საინტერესო ნამუშევრები, რომელიც უკვე ვნახეთ, დიზაინერიდან ადამიანების რესურსების მართვაზე და სწორ გადაწყვეტილებებზე ვინაცვლებთ რამდენიმე წამში მორიგი ნარატივი გადაცემის არეალში. ის არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალი პლანეტაზე. მისი ისტორიული სამშობლო იტალიაა, თუმცა დღესდღეობით იგი მოსახლეობის მხრივ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მრავალრიცხოვან სახელმწიფოს ინდოეთის ინტერესებს წარმოადგენს მსოფლიო პოლიტიკაში. საუბარია სონია განდიზე, ინდირა განდის რძალსა და რაჯივ განდის მეუღლეზე. ის სათავეში უდგას პარტია ინდოეთის ნაციონალურ კონგრესს და ინდოეთში ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა. ყველაზე მდიდარი პოლიტიკოსების და სახელმწიფო ლიდერების რეიტინგში ინდოეთის მმართველი პარტიის ლიდერი სონია განდი 18.66 მილიარდი დოლარით მეოთხე ადგილზეა. ამასთან დაკავშირებით პრესაში გავრცელდა ვერსია, რომ თავის დიდ ძალ ფულს სონია განდი შვეიცარიულ ბანკებში საიდუმლო ანგარიშებზე ინახავს.
ნიკი ჰეილი ცნობილი ამერიკელი პოლიტიკოსი და ფილანთროპია, რომელიც სამხრეთ კაროლინის მთავრობაში მსახურობდა. 45 წლის ასაკში გახდა ყველაზე ახალგაზრდა გუბერნატორი, ასევე იყო სამხრეთ კაროლინის პირველი ქალი გამგებელი. ბობი ჯიდალის შემდეგ გახდა მეორე ინდოელ-ამერიკელი, რომელიც შეერთებული შტატების სახელმწიფო სამსახურში მსახურობდა. 2017 წლის 27 იანვრიდან გახდა ამერიკის შეერთებული შტატების მუდმივი წარმომადგენელი კაიროში. ჰეილის შემოსავლები $1.6 მილიონ აღწევს, როგორც სამხრეთ კაროლინის გუბერნატორი, მისი შემოსავალი 106,000 ამერიკული დოლარია, ხოლო როგორც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ელჩი, მისი შემოსავალი 180,000 ამერიკულ დოლარს აღწევს. ნიკი ჰეილი ბამბერგში 1972 წლის 20 იანვარს დაიბადა. მისი მეუღლე მაიკლ გეილია, რომელიც სამხრეთ კაროლინის ეროვნულ არმიაში მსახურობს. წყვილს 2 შვილი ყავს, 1 ვაჟი და 1 გოგონა. კლემსონის უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ ჰეილი შეუერთდა გადამამუშავებელ კომპანია FCR Corporations ხარჯების მართვის მიმართულებით. მოგვიანებით კი ჩაერთო დედის ტანსაცმლის ბიზნესში, რის შემდეგაც კომპანიამ $1 მილიარდი მოგება მიიღო. 2004 წელს გახდა ორგანიზაცია Association of Women Business Owners-ის პრეზიდენტი. მას შემდეგ ჰეილის ღირებულებები და იდეალები აბორტის შესახებ ასეთია. ის ორსულობის შეწყვეტას კატეგორიულად ეწინააღმდეგება, გარდა იმ შემთხვევისა, თუ ეს საკითხი დედის კეთილდღეობას არ ხელყოფს. უცხოეთში მიღებული განათლება და გამოცდილება საკუთარი რესურსის სამშობლოში რეალიზება და მნიშვნელოვანი მიგნებები, რომელიც ჩვენთვის სასარგებლო გახდება, საინტერესო გზა წარმატებისკენ და მუდმივი თავდაუზოგავი შრომა კარიერაში და ამავდროულად ოჯახში. როგორ ვითავსებთ სამზარეულოს და სამუშაო მაგიდას წარმატების ფონზე ადამიანური რესურსების ხელმძღვანელი ნანა კუჩულორია გემოვნებიანი ნარატივით უღრმესი მადლობა. ქალბატონო ნანა, მოგბრძანებისთვის არჩულებრივ გამოიყურებით. მე დარწმუნებული ვარ იმ თანამშრომლებს, რომლებიც თქვენ აქ ყავთ სამსახურში, როგორი რეაქცია აქვს თქვენთან შეხვედრის შემდეგ და რა კარგად ვითარდება უკვე სამუშაო პროცესი. არა, რას ბრძანებთ? ჩვენ ყოველთვის სიმართლეს ვლაპარაკობთ ქალების ნარატივის სერიალში. პირველი, ვიდრე გადავიდოდეთ უშუალოდ ადამიანური რესურსების მართვაზე, საინტერესოა თქვენ რატომ აირჩიეთ ეს მიმართულება. ნანა და თან ვიცი, შვედეთში ამ მიმართულებით განათლება გაქვთ მიღებული, როგორც უკვე აღნიშნე. დიახ, იცით რა არის, ეს შემომერჩია მე. ანუ ესე აღმოჩნდა, რომ შემორჩევითი პროფესია. შემომერჩია, ჩემი პირველი პროფესია ინგლისური ენის ფილოლოგი ვარ და შემომერჩია, იმიტომ რომ მუშაობდი უცხოურ ორგანიზაციაში, ისეთ ერთ-ერთი პროექტი იყო, სადაც თურმე HR-ი ყოფილვარ და არ ვიცოდი. ანუ მე ხალხს კონსულტანტებს, ჩვენ პროგრამებს ახორციელებდა, ამ ხალხს ვიყვანდით. და სხვა მიმართულებსაც სხვა მიმართულებები, კი. ვითავსები კი, რა თქმა უნდა. დიახ. და მოკლედ აღმოჩნდა, რომ ეს საქმე ძალიან მომეწონა, ზოგადად ადამიანები მიყვარს, ალბათ ეს არის მთავარი, რატომაც, იმიტომ რომ ეს ერთი და მეორე ამ პროფესიას ადამიანური რესურსების მართვას აქვს ძალიან სტრატეგიული მნიშვნელობა ქვეყნისთვის, იმიტომ რომ თუ სწორი ადამიანი სწორ ადგილას არ მუშაობს, დაღუპულია ყველა. ნამდვილად, ასეთი ხშირად ხდება და ეს არის სწორედ ის პრობლემა, ამოსავალი პრობლემის, რომელიც შემდეგაც ფუჭდება საქმე. კეთახმებით. თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რეალურად შესაძლებელია თუ არა ინტერვიუს ან ტესტირების გზით სწორი კანდიდატის გამოვლენა, თუ მაინც პრაქტიკაშია აუცილებელი მისი ხილვა. არა, უყურეთ, ინტერვიუს ან ტესტირების გზით 50% უკვე ხელში გიჭირავს. ანუ რაც არ უნდა განათლებული, განსწავლული, უცხოეთში დამთავრებული იქნება თუ ჩვენი უმაღლეს სასწავლებლების დამთავრებული სტუდენტი იქნება. მნიშვნელობა არ აქვს, განათლება მიღებული, კი გეთახმებით. იმიტომ რომ ადამიანი თუ მომზადებულია თავის საქმე იცის, პრაქტიკაც მეტნაკლებად გავლილი აქვს. თავარი არის ამ ადამიანის შენარჩუნება სამუშაო ადგილზე, ამ ადამიანის განვითარება და ყველაზე მთავარი, რაც ჩვენს პროფესია არის მთავარი, მოტივაციის ამაღლება, შენარჩუნება და ასე ვთქვათ, თქვენ როგორ იმაღლებთ მოტივაციას? საინტერესოა. თქვენ გადაწყვეტილი სამუშაო გრაფიკი გაქვთ. იწევთ უამრავ ადამიანთან ურთიერთობა, თანამშრომლობა და მათ შორის სამსახურში აყვანა ან დამშვიდობება რომელიმე კადრთან. უკიდურეს შემთხვევაში. სტრესთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი. თქვენი მოტივაციის წყარო რა არის? სხვა შორის სტრესს რაც შეეხება, მართლაც სტრესული სამუშაოა. ჩემი მოტივაციის წყარო ალბათ ჩემი ოჯახია. ამისთვის ცოცხლობ, ჩემი პატარა
შვილი თქვენ უკვე შვილი-შვილიც ხავთ? დიახ. ნუ თქვენ არ წყვეთ გაოცებას. სანამ დიალოგამდე მოვიდოდით, მანამდე. დიდი მადლობა. მოვიკითხოთ რომლისთვისაც დიდი მადლობა, რომლისთვისაც ვცოცხლობ აქტიურად და ის ფასეულობები, რაც ჩვენ ყველას გვაერთიანებს. ბევრი ფასეულობაა დარწმუნებული ვარ. რა მეთოდებს იყენებთ იმისთვის, რომ გამოავლინოთ სწორი კადრი და რა დროა ამისთვის საჭირო? შესაძლებელია, რომ ძალიან მალე მოხდეს იდენტიფიცირება ადამიანის რომელიმე კონკრეტულ სამუშაო მიმართულებაზე. იცით რა არის? კი, ეს შესაძლებელია, რასაკვირველია გააჩნია ადამიანს, რომელიც ამას უძღვება ამ პროცესს. ძალიან დიდი ბექგრაუნდი და ფონი, განათლება, პრაქტიკა გჭირდება იმისთვის, რომ სწორი კადრი, სწორი ადამიანი შეარჩიო. ამას უკაცრავად ფსიქოლოგიური განათლება ჭირდება, რასაკვირველია და ცხოვრებისეული გამოცდილება, რომელიც ფსიქოლოგიურ განათლებასაც გმატებს აქვე. აქვე, რა თქმა უნდა. ზუსტად სწორი მიმართულება, ცხოვრებისეული გამოცდილება გვაძლევს ფსიქოლოგიურ განათლებას. თუ დაკვირვებულია ადამიანი. თუ დაკვირვებულია და ანალიტიკური აზროვნების უნარი აქვს. რა უპირობებულია, ნანა და დასაფასებელი. პიროვნული თვისებები თუ გამოცდილება და საქმის ცოდნა. თუ ორივე ერთად. ისიც რა არის, რა თქმა უნდა, ჩემი სტანდარტული პასუხი არა მარტო ჩემი იქნებოდა ორივე ერთად, მაგრამ მე პიროვნულ თვისებებს ვანიჭებ უპირატესობას, იმიტომ რომ ადამიანი პიროვნულად თუ არ არის სუფთა მორალის და არ აქვს ისეთი ფასეულობები, რომელიც მის ირგვლივ მყოფ ადამიანები, ვინც მასთან მუშაობენ, მოკლედ ბუნებრივია, კოლეგები. სიამოვნება თუ რა ვიცი რა სიტყვა. კარგად და კომპლექტულად გრძნობდნენ თავს კონკრეტულ პრინციპში მუშაობის პერიოდში. ადამიანური პიროვნული თვისებები ყოველთვის ყველა ეპოქაში, ყველა სამსახურში, ყველა გარემოში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ჩემი პირადი აზრი. პირადი დაკვირვება და თქვენი პირადი აზრი გვაინტერესებს ზუსტად გადაცემაში. ძალიან მნიშვნელოვანია მართლა. წელი სამუშაო გამოცდილების ფონზე სხვადასხვა მიმართულებით არ გიფიქრიათ სხვა პროფესიაზე არასდროს ნანა? მიფიქრია მფრინავობაზე, რომელიც გონია, რომ ესა წინა ცხოვრებაში ვიყავი, ამიტომ იმდენად კარგად ხართ დახელოვნებული ამ სფეროში, თუ რატომ გონიათ, რომ წინა ცხოვრებაში მფრინავი? არა, იცით რატო ის, როდესაც უმაღლესი პილოტაჟის კადრებს უყურებ, მოკლედ გამოვყოფ უზარმაზარ ადრენალინს და მოკლედ გიждები და გონია, რომ რაღაცა ფრენაც გიყვართ და ხშირად მოგზაურობთ ალბათ. კი, პრობლემა არა, მაგრამ ტაქსში ჩავждები თვითნავში, ჩემთვის ან ეს მეგობრები მყავს, რომლებიც ბევრისთვის როგორი მოტივაცია ახლა ეს თქვენი კი ბატონო, ძალიან ხშირად ხდება. რამენაღლება. ანუ ჩემთვის არ არის საქართველოში დაკვირვებით სხვა კომპანიაში როგორია მიმართულება თანამშრომლების აყვანის პიროვნულ თვისებებს უფრო აქცევენ ყურადღებას თუ პროფესიულ განათლებას? აქ პრობლემა გვაქვს გვანცა, იმიტომ რომ ნეპოტიზმი და აღნიშნოს რომ კი. მაინც ვდგავართ ამ პრობლემებს. ეს იქნება კერძო კომპანია თუ საჯარო სამსახური, ეს პრობლემები ჩვენს წინაშე, ქვეყნის წინაშე დგას და ეს მე მტკივა, როგორც ამ სფეროს წარმომადგენელი. მოღვაწი მომუშავე ადამიანი. სად მეტია ნეპოტიზმი? ნანა, კერძო სექტორში თუ საჯარო სექტორში თქვენი პირადი დაკვირვებით? იცით რა არის? თუ თანაბრად არის სხვა შორის წესით საჯაროში უნდა იყოს, მაგრამ კერძოშიც გვარიანად არის, იმიტომ რომ რა ვიცი, ჯიბე ჩემია და ვისაც მინდა იმას ავიყვან, ასე გეუბნება და დამსაქმებელი და არა იცით რა არის, ჯიბე კი შენია, მე ვეუბნები, მაგრამ შენ რო აქ აიყვან ადამიანს, რომელიც 24 საათი არაფერს არ აკეთებს, ეს არის დემოტივაცია სხვა ადამიანებისთვის, რომლებიც ფუტკრები ვიჩროვობენ და შენ თუ შენი ჯიბე შენია, მაშინ ეს ადამიანი სახში იჯდეს თუ შეიძლება, ასე უთხარი ჩემს ერთ-ერთ დამფუძნებელს. ძალიან სწორად და კარგად გითქვამთ. სახში იჯდეს და ისე მიართვი ის ფული და ნამდვილად აბსოლუტურად გეხმარებით. ეს ადამიანები ვის ფუტკრები ვიჩროვობენ, ხო, ვის არა ქვია. მუშაობა და უკვე შემდეგ კომპანიის შედეგიც, ხო? ცხადია. სამართალმაპური ჭამა არის ჩვენთვის ყველაზე მთავარი არა მარტო ამ ქვეყანაში, ზოგადად სამართლიანობა არის და ეს ადამიანი არაფერს არ აკეთებს და იგივე ხელფასი აქვს, რაც შენ მთელი დღე შრომობ, ეხლა
კარგი, საინტერესოა ახლა თქვენი ვიზუალის შემყურე აუცილებლად გკითხოთ საიდუმლო სილამაზის და ჯანსაღი ცხოვრების წესი, როგორ ახერხებთ განტვირთვას უკვე ამ ძიმე სამუშაო გრაფიკში და პლუს ამას ახლა მივიღე ინფორმაცია, რომ ბებიაც ყოფილ ხართ ამ მომდროულად. რა არის თქვენი დღის რეჟიმი? სამსახური თუ აუცილებლად სურვაც, სწორი კვებაც და რა თქმა უნდა სამსახური. კარგი იქნებოდა სურვის ესე რომ შესაძლებლობა მქონოდა აუცილებლად ვარჯიშობ დიდი ხანია 20 წელი 25 რა ვიცი რას თავი მახსოვს ვარჯიშობ ჩემი ვარჯიში რა არის წავალ ფეხით მოციონს გავაკეთებ ღამე შემდეგ საღამო დილით 6-ზე ვერავდგები და შემდეგ ძუნძულით მოვდივარ კი 6-ზე ვარჯიში რა ვიცი დატვირთვა მაინც მე შემდეგ ძუნძულით მოვდივარ რაღაც პატარა იმებს გავაკეთებ და ასე სამზარეულოში ტრიალს ახერხებთ? სამზარეულოში ვტრიალებ არაჩვეულებრივი ქალიშვილი ყავს. დიდი მადლობა. ძალიან მიყვარს. ნამდვილად. კი ბატონო, მეც უკვე გაერთიანდა ქალების ნარატივის სერიალში. ნამდვილად სხვა შორის მისი ასაკისყვალობაზე გვარიან წარმატებას მიაღწია და თქვენ როგორ ხართ სამზარეულოსთან? ძალიან კარგად. ჩვენ ჯიშად გვაქვს კარგად მზადება. ოჯახურად გაქვთ ყველაფერი დალაგებული. მე შემიძლია ელენე შევეჯიბრო კიდეც. მე შემიძლია პირდაპირ კონკურსი მოვაწყო პირდაპირ ეთერში ელენე და ნანა. შეიძლება, რა ვიცი. შესაძლებელია, ეს კარგი კონცეფცია, გადავხედავ პროდიუსერებს საეთეროს. მე მგონი საინტერესო თემა იქნება რამდენიმე ხანში, ამისთვის მომზადება გვჭირდება და შეჯიბრი კულინარიული გავმართოთ პირდაპირ ქალების ნარატივის სერიალში. უღრმესი მადლობა, საინტერესო და მნიშვნელოვანი მიმართულებების შეთავსებისთვის, ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდისთვის გადაცემის სერიალში. დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის და დადებითი აურისთვის. გავდოთ ნანა კუჩულორია სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, აუცილებლად შევხვდებით მას კიდევ ჩვენ სტუდიაში, როგორც უკვე დავაანონსეთ, შეიძლება ამ განხრით და შეიძლება სხვა მნიშვნელოვანი და საინტერესო მიმართულებებით ხვდებით ერთმანეთს ხვალ პარასკევს ზუსტად 11 საათზე უკვე განსხვავებული ლოკაციიდან მორიგ აქტუალურ და მნიშვნელოვან თემებზე სასაუბროდ. ბედნიერ ხუთშაბათს გისურვებთ.